ტელემაყურებლებო, იცით რომ მე ნახოცარი კაცი ვარ. ხდებოდა იგი რაღაცები ჩემს ცხოვრებაში და ძველი ურთიერთობები მაქვს მთავრობასთან და სერიოზულ საქმეთა მინისტრი ბატონი დავითი არის ესეთი მინისტრი. დამიკავშირდა მთხოვა რომ ჩემ შოუში ჩამეტარებინა კასტინგი, მას უნდა მდივნის შერჩევა. მე გამოაცხადე ეს კასტინგი და უკვე როგორც ხედავ მსურველებიც მოვიდნენ. კასტინგი სერიოზულ საქმეთა მინისტრის მდივნის თანამდებობაზე პირველი მონაწილე. გამარჯობათ. კენაცვალე სამძიმარი არის, ცოტა მოშორები. აქ არ არის, აქ კასტინგია. კასტინგზე ვარ სწორედ მოსული. კარგით. გამოცდილება გაქვთ? პრეზიდენტ მარგველაშვილის მდივანი ვიყავი ერთი წელი. ესე იგი არა გაქვთ გამოცდილება, ჩავწეროთ არა. კარგი, სამე სხვაგან თუ იმუშავეთ. არა, იცით, ჩემი ქმარი ამბობს, რომ ქალის ადგილი სამზარეულოშია. შვილი თუ ყავთ? ა ვერ გამიგეთ ხომ? ჩემი ქმარი ამბობს, ქალის ადგილი სამზარეულოშია. ო. კარგი, აი კიდე რა გაქვს რა, რათვის ეგ გაქვს კარგი? პატიოსცემ ქართულ ტრადიციებს. ვარ მართმადიდებელი ქრისტიანი, პატიოსანი მრევლი, მონაი და მხევალი. აი, გასაგებია. რა არის გასაგებია? ანუ ამიყვანეთ. ანუ ამიყვანეთ. არა გიყვანეთ, მაგრამ მეხუთე ბიჭი რო გამიჩნდება, თქვენ მოგანათქნებთ გენაცვალე. შემდეგი. დაბრძანეთ გენაცვალე. გამარჯობა. ვიცით რა. აი დივანი და დივანი სუმეშლებოდა ერთმანეთში და დივანი რომელია? ყავას რომ ადუღებს თუ ზედრო წვევი? ჯერ ყავას რომ ადუღებ და მერე ზედრო წვევი. აი ეს თორი სათაური რა საჭიროა? საჭიროა. თავი კინოში მგონია. მამლუქი. ის პერი მთები ალბათ. კარგი. სამწუხაროდ თქვენ ვერ აგიყვანთ. ვიცით, რატომ მეუბნებით? უმაღლესი რომ არ მაქვს დამთავრებული, წიგნებს რომ არ ვკითხულობ, სამუშაო გამოცდილება რომ არ მაქვს და ხანდახან მუსიკას რომ ხმამაღლა ვღიღინებ. ნა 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 ნა. აი მაგითო, დიახ მაგითო. აუ, კიდე ყველაფერი წამომცდა. თქვა უნდა. არა უშავს, აი ანგარებით რა გავთხოვდები, მე რა სხვანაირად დამელაპარაკებით, გაიგე? წავედი. ნა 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 ნა. შემდეგი. ბოზი, შენ თვითონ ხარ, გეიგე? მათხოვარი ხარ. აი, მოიცა, რა ხდება, კაცო, ვიმრძანდებით, რატო უძდელობთ? ა, მე რატო უძდელობ? ხო. ახლა ხომ მკითხავ სახელს, გვარს, მამის სახელს? მკითხავთ კი ბატონო. კი, ბატონო. მე რე ხომ მკითხავ სამუშაო გამოცდილება თუ გაქო? კი, აგერ წერია ბოხაში. მე რე ხომ მკითხავ კოფეს მოდუღების გარდა, თუ იცი რამეო? მკითხავთ კი ბატონო. ხო და ბოზი, შენ თვითონ ხარ. კარგი, კარგი, დამშვიდე, დამშვიდე. დავძანდი, არ მკითხავ, არაფერს, დავძანდი. დავძანდი. კი ბატონო. მკითხავ ერთი მაინტერესებს. დავძანდით. დაუშვათ მოვიდა სტუმარი მინისტრთან. სტუმარი მინისტრი მოვიდა მინისტრთან და რა ხდება თქვენ როგორ ეგ? ამი კონკრეტი ახლა ვი სტუმარი ვი რომელი მინისტრი? ფინანსთა მინისტრი მოვიდა, ხო? დიდო! ატყდება ამბავს. მე ვიდა ფინანსთა მინისტრი მოგვიტანა ქონება. მობრძანდით, დაბრძანდით. უფრასო! რომელი კაფე მოუდღოს ხნადი თუ მთხლერ არჩენაში? ხო, კაი. კარგი, მიბძანდი. ნიშა. კი, მიბძანდი. არა, არ გინდა. ა. მათხოვარი ხარ შენ? სუყვანა. შემდეგი იქნებ ვიმე ნორმალური მოვიდეს, შემდეგი. გამარჯობა. დაბრძანდით გენაცვალე? აი აქ. ხო, აქ შეიძლება დაჯდეთ. იცით? აი ძა ძალიან ნერვიულობ. აი დამატეთ გულზე ხელი. ხო, მაგრამ მე მინისტრი არა ვარ. თქვენ მინისტრი არ ხარ? არა, მე ვარ კასტინგის ხელმძღვანელი და მე უნდა მომეწონოთ რომ მინისტრს მოეწონოთ მე. კარგი. გისმეთ, ესე იგი, იცით, მე მაინტერესებს მინისტრს რამდენი აქვს ხელფასი. თქვენ რამდენი გაქვს ხელფასი, არ გაინტერესე? მე მაინტერესებს მინისტრს რამდენი აქვს ხელფასი. კარგი, გასაგებია. მომწონხართ და ალბათ მინისტრს მოეწონებით, მაგრამ ჩვენი მინისტრი, ბატონი დავითი არის საკმაოდ მძიმე ადამიანია და გაუძლებთ.
პრობლემა იცი ძინა მინისტრი 150 კილოს იწონიდა, მაგრამ ვუძლებდი. არა, არა, ეგ არ მიგულისხმია, ხასიათი მაქვს ხელობაში. აბა ხასიათ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ამ შემთხვევაში. კარგი, გასაგებია. კიდევ ერთი შეკითხვა, აუცილებელი პირობაა, რომ ბუღალტერია და ეს ქაღალდომანია, კარგად უნდა იცოდეს, უნდა გაართვას თავი. შეძლებთ ამას? არანაირი პრობლემა არ არის. აი დაყარეთ ფურცლები. დაყარეთ, დაყარეთ. სტეპლერები, ყველაფერი დაყარეთ. კაი, დაუშვათ დავყარე, კი ბატონო, მე. დაყარეთ. ყველაფერი დავყარე. ყველაფერი დაყარე. ჩიკარტების დავყარე, კი. ჩიკარტების დავყარე. რა? შემოვდივარ ოთახში. კი, კი. და რა არის? ნაზად. კი ბატონო. ვიღებ ფურცელს. ესე? ნაზად. შემდეგ სტეპლერს არც ისე ნაზად. მერე? ხო. და ვასტეპლერებ მანამ სანამ ტყვიები ბოლომდე არ გათავდება. და მე ვასტეპლერებ, ვასტეპლერებ ზემოთ, ქვემოთ, ენერგიულად ერთად, ვასტეპლერებ ზემოთ. გათავდა ტყვიები უკვე, გათავდა. გათავდა ტყვიები. კი ბატონო, კარგია, მიბრძანდით დაგირეკავთ, გენაცვალი აუცილებლად ალბათ დაგირეკავთ თქვენ. რა ხდება, რა ხდება, რა არის? ჩიკარტები ხომ დავყარე? კი, დაყარეთ. ხოდა სასიამოვნოდ მესობა. კარგი, დაბა ერთი დარჩა და მოგზანდით, აბა. გამარჯობა. განცხადება შეეწერა, რომ მეძებთ მაღალ, ქერათმიან, ცისფერ თვალება, სასიამოვნო გარეგნობის 18-დან 25 წლამდე გოგონებს და კასტინგი აქ არის? კი, აქ არის, კი ბატონო. შეიძლება. 26 წლის ვარ და. აი, დაბჟანით, კარგი. გოგონი, ისე აი, მამაშვილურად რა, მეგობრულად ასე ვთქვათ, სხვანაირად ვერც კი წარმოვიდგენია. რა გინდათ მუშაობა, ასეთი კაი გოგო ხართ? შეხედეთ ამ iPhone-ს. კი, ვუყურებ მე. ჩემნაირმა გოგომ თუ არ იმუშავა ეს ტელეფონი არასოდეს არ ეკრება. გამოცდილება გაქვს რამე? გამოცდილება. დია გამოცდილება. დამთავრებული მაქვს ორი უმაღლესი თავისი მაგისტრატურით, ვიცი 6 უცხო ენა, მათ შორის შუმერულიც, მაქვს 10-წლიანი სამუშაო სტაჟი, ვიცი პროგრამა. კარგი, გასაგებია, კარგი. სამწუხაროდ ვერ მიგიღებთ. რატო? კასტინგი დამთავრდა. ნატყვილა დავიკელი 37 კილო. დავით, რა ვახარ, ჩავატარე კასტინგი. აი, მეორე გოგო იყო მოსული. რომელი დაიწყო და შე რომელი გევასება? ყველაზე გამოცდილი, ყველაზე ჭკვიანი, პატიოსანი თუ ძუები? მოჩეს ფეხები? აა ტერფებიც? კარგი ტერფები? აი, კაი, მაშინ თავიდან ჩავატარებ, არ არის პრობლემა.